ბატონიშოთას მეგობრებმა ქორეოგრაფთან ერთად გატარებული წლები გაიხსენეს. ბატონიშოთას მე ვიცნობ, როდესაც მე საოპერო თეატრში მუშაობდი, ის ქორეოგრაფიულ დასში იმყოფებოდა. მან მაინც ოპერიდან დაიწყო მისი შემოქმედებითი წინსვლა. შემდეგ ჯგუფები ყავდა მაგას თავისი, ბავშვების, ბევრი ბავშვები აღზარდა. ჩვენ ძალიან კარგი მეგობრობა გვაქვს, ურთიერთობა გვაქვს. მის ოჯახსაც წესიერი კაცი ბრძანდება თვითონ ბატონიშოთა, კარგი ოჯახში აღზრდილი. მე ძალიან პირადად ვიცნობ ქალბატონ ლეილას, მის დედას. ძალიან ასე რომ ვთქვათ, დიდი სიყვარული, დიდი პატივისცემით და დიდი მორიდებით მე პირადად მათ ოჯახთან ვარ. მახსოვს მისი პატარაობა და სხვათა შორის ძალიან ფუსფუსა ბიჭი. და ძალიან მიგნებული ქორეოგრაფიული ნაერთების შემქმნელი, ყველაზე მთავარი რაც არის, დიდი ხანი არ მინახია, ჩემთვის რაც არის, ძალიან მოსიყვარულე და ლამაზი ოჯახის მამა და მენატრება. საქართველოდან ამერიკაში 2001 წელს საგასტროლო ტურნეში წავიდა. თუმცა იქ დარჩენა გადაწყვიტა და ჩვეულებრივი იმიგრანტის ცხოვრებით ცხოვრობდა. სანამ ერთმა უჩვეულო დღემ მის ცხოვრებაში ყველაფერი არ შეცვალა. მან იქ თავისი საქმიანობის გაგრძელება შეძლო. დღესდღეობით ერთ არც თუ ისე პატარა თეატრში ცეკვას ასწავლის.